წლიურად იღებს 50 მილიონ ლარს. ჩვენი ჟურნალისტები რუსუდან ჯაბანიშვილი იმყოფება საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში და საინტერესოა რუსუდან რა განცხადებებს აკეთებდნენ ირაკლი კობახიძესთან შეხვედრის დაწყებამდე ადამიანები, რომლებიც ამ პროცესზე ესაუბრებიან საქართველოს პარლამენტის სპიკერს. მარსამთ მედია ორგანიზაციების და ირაკლი კობახიძის შეხვედრა უკვე დაიწყო პარლამენტში რამდენიმე წუთის წინ. 52-მა მედია ორგანიზაციამ თავად მოითხოვა, რომ შეხვედროდნენ ირაკლი კობახიძეს და განეხილათ ის მთავარი ხარვეზები, რაც მათი თქმით საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონში არსებობს. არაერთ პრეტენზიასთან ერთად მათი მთავარი კრიტიკის საგანია ის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს ეძლევა შესაძლებლობა, რომ განათავსოს კომერციული რეკლამა ეთერში. მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ასეთი ცვლილების ძალაში შესვლის შემთხვევაში მნიშვნელოვნად დაზარალდებიან კერძო ტელეკომპანიები, რაც თავის მხრივ პრობლემას შეუქმნის მედია გარემოს საქართველოში. პრეზიდენტმა მათი ამ მედია ორგანიზაციების მთავარი მოწოდება პარლამენტისადმი დღეს იქნება, რომ მათ არ დაძლიონ პრეზიდენტის ვეტო და გაიზიარონ მისი მოტივირებული შენიშვნები. გიორგი მარგველაშვილმა სწორედ ორ პუნქტს დაადო ვეტო და ერთ-ერთი მათგანი არის რეკლამის, კომერციული რეკლამის განთავსების პუნქტი და ასევე შესყიდვების შესახებ პუნქტი. მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები წინასწარ საუბრობენ იმაზე, რომ რთულია განსაზღვრა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი, თუმცა მათი წინასწარი განწყობებიდან სავარაუდოა, რომ პარლამენტი ვეტოს დაძლევს. ну товари претензия ხება იმას, რომ ეს ცვლილებები არ წარმოადგენს არანაირ საჭიროებას, ჩვენ არ ვთქვით, რომ კომერციული დამატებით კომერციული შემოსავალი სჭირდება საზოგადოებრივ მაუწყებელს და არ ვთქვით, რომ ის სხვა ცვლილებებიც, რაც ასევე არის ადამიანთან დაკავშირებით, შეხვედრასთან დაკავშირებით, რომ ეს რამის სარგებელს მოუტან საზოგადოებრივ მაუწყებელს. პირიქით, ყველა ეს ცვლილება, რაც არის ინიცირებული, უფრო დააზიანებს როგორც მათ დამოუკიდებლობას, ასევე სატელევიზიო სარეკლამო სფეროს. საფრთხე არის ორი. სარეკლამო ბაზარი მცირდება და ეს არის ყოველთვის ჩვენთვის საფრთხე, ეს არის ერთი საფრთხე, რაზეც ვაპირებ საუბარს. მეორეზე მაინტერესებს იმ არგუმენტების მოსმენა, რას უპირისპირებენ ჩვენს მოსაზრებებს იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვთვლით, რომ კონკურენცია შეიძლება ჩადგეს რბილად, რომ ვთქვათ, არათანაბარ მდგომარეობაში, მაშინ როცა гарантиრებული დაფინანსება აქვს ერთ მოთამაშეს ბაზარზე. ვარაუდობთ, რომ ამ შეხვედრას უბრალოდ ფორმალური ხასიათი ქონდეს და არ მოყვეს რეალური შედეგი, თუმცა ძალიან კარგი იქნება თუ გაცრუდება ეს იმედები და რეალურად ამ შეხვედრას მოყვება რეალური შედეგები და ეს კანონპროექტი არ იქნება მიღებული იმ სახით, როგორც იყო და პარლამენტის თავმჯდომარე და სხვა პარლამენტის სხვა წევრებიც გაითვალისწინებენ მათივე წევრების დარგობრივი კომიტეტის მოსაზრებას. ეს არის არასამართლიანი კანონი, აქამდე არ ითვალისწინებდა ამას და ეს ინიციატივა შემოდის ხელოვნურად იმისათვის, რომ მხოლოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის ინტერესები იქნეს გათვალისწინებული. ამ პროცესის ერთ-ერთი მთავარი ნაკლი არის ის, რომ აჭარის ტელევიზია და რადიო მასში ჩართული არ ყოფილა. მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ არ არის ფიქრობა, არ არის გამოკვლეული საზოგადოებრივი მაუწყებლების ნამდვილი საჭიროებები. აჭარის შემთხვევაში ეს არის შენობა, რომელიც არ გააჩნია დღეისათვის და შრომითი უსაფრთხოება და ბიუჯეტი, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლებს შორის უკვე 4 წელია არასწორად და ყოველგვარი გამოკვლევის გარეშე ნაწილდება. როგორც უკვე გითხარით, შეხვედრა ამ წუთებში მიმდინარეობს და ჩვენ შეგვიძლია ხა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ, რა განცხადებები კეთდება შეხვედრაზე. ამ ნაწილში გვაქვს კლება. მე არ ვიცი რატომ უჭირს პრეზიდენტის ადმინისტრაციას ცოტა უფრო ღრმად ჩაიხედოს და ზუსტად წარმოადგინოს ციფრები, მაგრამ გაცხრილვა ამ ციფრების შესაძლებელია და თუ ჩვენ ამას მოვაკლებთ საზოგადოებრივი მაუწყებლის საბიუჯეტო დაფინანსებას და ასევე არასწორად წარდგენილ ციფრებს, დღემდე მაგალითად არ გვეუბნებიან საბოლოო ჯამში რა ტიპის შემოსავლებია, აქ ნამდვილად მივიღებთ კლებას. აგრეთვე თუ მხოლოდ დავაჯამეთ კომერციულ და სასპონსორო რეკლამას და არა სხვა შემოსავლს, მაგალითად სხვა ტიპის მომსახურებებს, ჩართვა, განგი ხორციელი, რაღაც დაგიმზადე, ამას თუ მოვაკლებთ და დავტოვებთ მხოლოდ კომერციულ და სასპონსორო შემოსავლებს, დიახ, ეს ნაწილი ყველა ვალუტაში, მათ შორის კრიპტოვალუტაში არის კლებადი სამწუხაროდ. სწორედ აქ ვამბობთ ჩვენ, რომ აქ იზრდება კონკურენცია საზოგადოებრივი მაუწყებლის მხრიდან და მე შეგახსენებთ, რომ 2015 წელს შეიცვალა კანონი. მანამდე ეს ჩანაწერი, სწორედ ის, რომ არ ქონდა კონსტიტუციაში ჩანაწერი საზოგადოებრივი მაუწყებლის კომერციული გავლენისგან დამოუკიდებლობის და აგრეთვე ესეთი
ფართოდ გაშლილი პრაქტიკა ქონდა საზოგადოებრივ მოწყობას ძალიან მავნე პრაქტიკით მუშაობდა და ხელმძღვანელობდა. თუ თქვენ ჩაიხედავთ ანგარიშებს, შეიძლება მოგაძოთ ეს ანგარიშები დაკვირვების 2012 წლამდე რა ხდებოდა, არ ხსენ ამის შემდეგ რა ხდებოდა, სანამ კანონი შეიცვლებოდა. კანონი შეიცვალა 2015 წელს, შეიცვალა ქართული ოცნების უმრავლესობაში ყოფნის დროს და ძალიან სწორი არგუმენტები შეიცვალა მაშინ. იმიტომ რომ საზოგადოებრივ მოწყობას ქონდა მავნე პრაქტიკა, ამ პრაქტიკებზე ალბათ ჩემი კოლეგები უფრო დეტალურად ისაუბრებენ და მას მიჰქონდა არასწორი პრაქტიკით, არასწორად მიჰქონდა და აფუჭებდა ბაზარს, სწორედ ესე, სუდად მოქმედებდა ბაზარზე და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი ფაქტორიც პრინციპში, რაც უარყოფითად აისახებოდა ბაზრის ზრდაზე. 2015 წელს შეიცვალა სწორი არგუმენტაციით, იმიტომ რომ შემოვიდა ახალი რეგულაციები რეკლამის შეზღუდვასთან დაკავშირებით და აღარ შეიძლებოდა აი ამ პირობებში საზოგადოებრივ მოწყობას იქონოდა ტოლობა კომერციულ არხებთან ერთად და ზოგადად ეს არ ეხება მხოლოდ კომერციულ არხებს, იმიტომ რომ ეს ბაზარი ყოველთვის ინტერნეტშიც კონკურენცია, პრესაშიც კონკურენცია და აქ წარმოადგენენ მხოლოდ ტელევიზიები არ არიან და მე ეს ლოგიკურად მიმაჩნია. საზოგადოებრივ მოწყობალმა ჩვენ გაგვაერთიანა მისი სლოგანის დარა, თუმცა ეს გაერთიანება მეკითხებო არა. აი ასეთი ვითარება ამ ეტაპზე ეს თომაზე, რაც შეეხება პრეზიდენტის ვეტოს განხილვას, ის საგაზაფხულო სესიაზე თებერვალში დაიწყება. რუსტან ჯავანიშვილი საუბრობდა საქართველოს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში, სადაც ირაკლი კობახიძეს 52 მედია საშუალების წარმომადგენელი ხდება. რაც შეეხება კიდევ ერთ თემას, რომელზეც კომენტარს უკვე აკეთებს საქართველოს თავდაცვის მინისტრი, ეს ეხება ბიძინა ივანიშვილის შესაძლო პრეზიდენტობას. მედიაში ბოლო დღეებში განსაკუთრებით აქტუალური გახდა თემა, თუ ვის დააყენებს ქართული ოცნება შესაძლო საპრეზიდენტო კანდიდატად და ექსპერტები და ასევე ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს იმაზე, რომ